რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით და გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარი ისევ ცხელ წერტილად რჩება, ადგილზე ორმხრივი სროლები გრძელდება. აზერბაიჯანული მხარე ცდილობს სომხური საცეცხლე წერტილები ჩაახშოს. პარალელურად ქვეყნის თავდაცვის სამინისტრო ინფორმაციას ავრცელებს, რომ ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმი ფრონტის ხაზზე ყველა მიმართულებით ირღვევა. რაც შეეხება მსხვერპლს, სომხური მედიის ცნობით ორმხრივ სროლებს მთიანი ყარაბაღის არაღიარებული რესპუბლიკის შეარაღებული ძალების რამდენიმე ჯარისკაცი შეეწერა. შეგახსენებთ, რომ სომხეთის შეარაღებულმა ძალებმა აზერბაიჯანის პოზიციებს ცეცხლი გუშინ აგდამის, ტეტერის, ჰერამბოის, ფიზულისა და ჰედაბეის რაიონებში გაუხსნა. თურქეთში მიწისძვრას მსხვერპლი და მნიშვნელოვანი ნგრევა არ მოჰყოლია. მიწისქვეშა ბიძგების სიმძლავრემ რიხტერის შკალით 6 ბალი შეადგინა. ეპიცენტრი ხმელთაშუა ზღვაში საკურორტო ქალაქ ბოდრუმიდან 100 კილომეტრის მოშორებით დააფიქსირეს. მოსახლეობა პანიკაშია, დაშავდა 60-მდე ადამიანი. მათ უმრავლესობას ფსიქოლოგიური შოკი აქვს. ფანჯრიდან გადმოხტომის შედეგად მიღებული ტრამვით საავადმყოფოში 6 ადამიანია გადაყვანილი. ბიძგების განმეორების შიშით მოსახლეობა მღამე ღია ცისქვეშ გაათენა. ბიძგები საბერძნეთის კუნძულ როდოსზეც იგრძნეს. ოთახში ვიყავი, როდესაც ხმა ორი მომესმა, შეშინებულები ქუჩაში გამოვიდა. ძლიერი რყევა ვიგრძენი, მიწისქვეშა ბიძგები დაახლოებით 9 წუთს გაგრძელდა. უკრაინაში ხუთსართულიანი საცხოვრებელი სახლი ჩამოინგრა. უბედურ შემთხვევას ქალაქ ლუტსში 2 ადამიანი ემსხვერპლა. შენობის ნგრევა გამთენიისას დაიწყო. მთლიანად დანგრეულია 8 ბინა შენობიდან. მოსახლეობის ევაკუაციაში 90-მდე მაშველი მონაწილეობდა. სამაშველო ბრიგადებმა 18 ადამიანი გადაარჩინეს, მათ შორის 4 წლის ბავშვი. საცხოვრებელი კორპუსის მოსახლეობა დროებით ახლომდებარე სასტუმროში გადაიყვანეს. ნგრევის მიზეზი უცნობია, მიმდინარეობს გამოძიება. მოსკოვში სამართალდამცველები მაისის აქციების ორგანიზატორების საცხოვრებელ ბინებს ამოწმებენ. ჩხრეკის ოპერაცია ერთდროულად ალექსეი ნავალნის, სერგეი უდალცოვის, ილია იაშინის, ბორის ნემცოვისა და ქსენია სობჩაკის ბინებში მიმდინარეობს. ინფორმაცია პირველად ალექსეი ნავალნის სოციალური ქსელით ტვიტერით გაავრცელა. ერთი თვისინ ოპოზიციასა და ომონ შორის მომხდარ შეტაკებასთან დაკავშირებით სამართალდამცველებმა სისხლის სამართლის საქმე აღძრეს და ჩხრეკის ოპერაციაც სავარაუდოდ ამ შემთხვევას უკავშირდება. წინასწარი მონაცემებით საფრანგეთის საპარლამენტო არჩევნებში სოციალისტები იმარჯვებენ. ფრანსუა ოლანდის პოლიტიკურმა ძალამ და მწვანეთა პარტიამ ხმების დაახლოებით 56% მიიღო. 577 მანდატიდან სოციალისტების ბლოკმა სავარაუდოდ 289 მანდატი მოიპოვა. ყოფილი პრეზიდენტის პარტიამ სახალხო მოძრაობის კავშირმა ამომრჩეველთა ხმების დაახლოებით 34% დააგროვა. მესამე ადგილზეა მარინ ლეპენის ნაციონალური ფრონტი. უჩვეულო ოპერაცია კოლუმბიის ზოოპარკში. 47 წლის პილო სტომატოლოგიური ქირურგიული ჩარევა დასჭირდა. ვეტერინარების საერთაშორისო ბრიგადა 3 საათის განმავლობაში გიგანტური ცხოველის ეშვის გადარჩენას ცდილობდა. მედექიმებმა ეშვის დაპლომბის პროცედურას პილოს დაძინების შემდეგ დაიწყეს. ოპერაციის წინ სპეციალისტების ერთთვიანი კონსილიუმი მიმდინარეობდა.